დღეს მე გადავწყვიტე ერთი ორი ხერხი გასწავლოთ თუ სახლის პირობებში როგორ გაიკეთოთ საინტერესო და მოდური ლაქი. ესეთი შვენიერი გრადიენტის სახელწოდების ლაქია, რომელიც 15 წუთში შეგიძლიათ სახლში გაიკეთოთ და აგრეთვე მეორე ლაქი, რომელსაც წყლის ლაქს ეძახიან, შეგიძლიათ 15 წუთის განმავლობაში სახლის პირობებში გაიკეთოთ. გვიყურეთ აუცილებლად, არ გადართოთ და ისწავლეთ ჩვენთან ერთად. სახლის პირობებში პირველ რიგში რაც დაგჭირდება ამ მანიკურის გასაკეთებლად, ეს არის ჩვეულებრივი ჭურჭლის სარეცხი ხრუბელი, რომელსაც პატარა მონაკვეთს მოვაჭრით ისეთ ზომას, რომელიც ჩვენი ფრჩხილის სიგრძეს შეესაბამება. შემდეგი ეტაპი: თეთრი საღებავის ფერი ლაქი წაისვით საბაზო ფერად. შემდეგი რაც დაგჭირდება, ეს არის ქაღალდის ფურცელი და ის ლაქის ფერი, რომელიც თქვენ გსურთ. ჩვენ ამას ცისფერი ფერის ლაქით გავაკეთებთ, იმ ფერის ლაქთან ერთად, რომელიც ბაზისთვის გამოვიყენეთ. ფურცელზე დავიტანოთ ორივე ფერის ლაქი და შემდეგ მოჭრილი ღრუბელი ჩავაწოთ მასში. ოდნავ სწრაფი მოძრაობით ღრუბლის საშუალებით გადავიტანოთ ფრჩხილის დაბოლოებაზე. ნუ შეგეშინდებათ ფრჩხილის გარშემო თითის დასვრის. როცა დავასრულებთ ზედმეტ ლაქს ყურის საწმენდით ჩხირით, რომელსაც აცეტონში დავასრულებთ, იმით მოვიშორებთ. და ბოლო შტრიხი: უფერული ლაქი გადავისვათ იმისათვის, რომ დავაფიქსიროთ და კვეთრი გავხადოთ ჩვენს მიერ წასმული ლაქი. აი ესე მარტივად შეიძლება გრადიენტის ლაქის წასმა. ასე რომ თამამად შეგიძლიათ სხვადასხვა ფერების გამოყენებით თქვენი გემოვნების მიხედვით ექსპერიმენტები ჩაატაროთ. მეორე ხერხი: წყლის ლაქი. ამისთვის დაგჭირდება ლეიკოპლასტირი, რომლითაც ფრჩხილის გარშემო ზედაპირს დავიცავთ ზედმეტი ლაქისგან. ისევ საბაზო ლაქს ვირჩევთ და გადავისვავთ ყველა ფრჩხილზე. შემდეგი ეტაპისთვის დაგვჭირდება რამე ჭურჭელი თბილი წყლით, სადაც წვეთობით ჩავასხავთ სხვადასხვა ფერის ლაქს. შემდგომ ვაკეთებთ უზორს, რომელიც გსურს, რომ ჩვენს ფრჩხილზე გადავიტანოთ. უზორის დამთავრების შემდეგ ფრთხილად ჩადეთ თითი წყალში იმ უზორზე, რომელიც გინდათ, რომ ფრჩხილზე გადმოიტანოთ. ზედმეტი დარჩენილი ლაქი ჩხირის საშუალებით მოაშორეთ წყლიდან. დასრულებისთვის გადაისვით უფერული ლაქი. აი ესე ადვილად შეგიძლიათ სახლის პირობებში ორიგინალური და მოდური მანიკურის გაკეთება. ახლა უკვე მზად ვარ, წავიდე და ჩემს ილამაზეზე პროფბიუტი სალონმა იზრუნა. აი ესე ჩემთვის განკუთვნილი. ძალიან ცუდად მიჭირავს. როგორც აღმოჩნდა, ყველასთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხარისხს, ფასს და რა არის ტენდენციური, სწორედ ასეთი ფეხსაცმლის შეძენა თქვენ შეგიძლიათ